Otar Kakhidze, manemde ki shegakhsenebt rom tven tvalqurs adevnebt zalyan dzime kadrebs, es aris Leksolashkharovas dakrzalvis kadrebi, chven zogadat veridebit kholme aseti dzime kadrebis chvenebas ublaravt surats da ase shemdeg dges vikhilet es dzime kadrebi da vfikrob sazogadoebistvis amis khilo aris zalyan mishnolovani rom aghvikvat is tu ra khteba chvens tavs da ra shedegebi moaqs im politikas im sidzulils romasats akhaliseps ფარველობს ხელისუფლება და საპატრიარქო ოთარ შემოგვიერთ და მოგესალმები ძალიან დიდი მადლობა მოსვლისთვის აი ახლა საუბრობდი წახალისებასა და სიძულვილზე და დღეს ბერჯერ გავიგე სიტყვა ამორალური იმ კამპანიის შესახებ დისკრედიტაციის კამპანიის რაც წამოიწეს გარდაცვლილის წინააღმდეგ გარდაცვალების მომენტიდან ფაქტობრივად რას ნიშნავს ეს ხო თქვენი ეთერითაც მინდა მიუსმზიმ რომ ლექსოს ოჯახს და მის მეგობრებს და ყველას ალბათ Lexos, რაც დაემართა არის არა რაღაც შემთხვევითობა, არა რაღაც უბედური შემთხვევა ეს არის. Ну, არამედ ეს არის კონკრეტული კრიმინალის შედეგი და ამ კრიმინალს, ამ ბოროტებას ხელისუფლებამ მწვანე შუქი აუნთო. როცა აქ ღარიბაშვილის პასუხისმგებლობაზეა ლაპარაკი, აქ რაღაც თეორიას კი არ აგებს ვინმე და რაღაც ძაფებს კი არ მიმყავართ და ეჭვებს კი არ მიმყავართ ლოგიკურად რაღაც დედუქციის მეთოდით. აქ არის ადამიანი პრემიერმის რომელიც გამოვიდა და თქვა პირდაპირ რომ პოლიცია არ დაიცავდა საქართველოს მოქალაქეებს. მანამდე რომ დიდგულზე იყო კანონი უნდა აღსრულდეს და სპეცრაზმი რომ გააგზავნა ოპოზიციური პარტიის ოფისში კანონი უნდა აღსრულდეს, აქ დაავიწყდა კანონი და კონსტიტუცია უნდა აღსრულდეს, ეს დაავიწყდა და დაანონსა პირდაპირ, ანუ თქვა, ანუ იქ შეკრებილ ხალხს, რომელსაც ჰქონდათ წინასწარ ნათქვამი და სხვათა შორის აი ეს მათი მეთაური რომ არის ფალავანდიშვილი მათქვა რომ ხო ვიძახდით რომ სხვები მოყვებოდა ანუ ამას აანონსებდნენ პირდაპირ და ამას შეხვდა პრემიერმინისტრი მწვანე შუქით რომ ტიბატონო არ არის პრობლემა პარტიის თავმჯდომარეც კობირაკლი კობახიძის ანალოგიური ეგზამენი შეხვდა რომ ეხა ბევრი ამ ქალაქი თუ იქნება ხო 10000 კაც რა ანუ ეს იყო პირდაპირ ხელისუფლების მიერ წახალისებული ნებადართული და მათთან კოორდინირებული ძალადობა და ეს ძალადობა სხვათა შორის როცა ვამბობთ რომ არ შეიძლება უმცირესობაზე ძალადობა ამას იმიტომ კი არ ვამბობთ რომ კონკრეტულად ამ უმცირესობის წარმომადგენლები ჩვენ ვართ არ შეიძლება სექსუალურ უმცირესობებზე ძალადობა არ შეიძლება ეთნიკურ უმცირესობებზე ძალადობა არ შეიძლება რელიგიურ უმცირესობებზე ძალადობა ასე შემდეგ არ შეიძლება ადამიანებზე რაღაც ნიშნით ძალადობა. კი, ყველა ადამიანი შეიძლება რაღაც ნიშნით აღმოჩნდეს უმცირესობაში. ასეთი ლოგიკა განვითარდება, თუ აი ამ ჯგუფებს მიეცემათ უფლება რომ გადაწყვიტონ, ვინ ჩაივლის რუსთაველზე, ვის რა უნდა ეცვას. ჯერ უმრავლესობის სახელით საუბარიც, მე არ მგონია რომ უმრავლესობა მომხრეა მსგავსი ძალადობის. ამ ქვეყნისთვის, როგორც სახელმწიფოსთვის, რომელიც კანონზე და კონსტიტუციაზე დგას. ანუ ჩვენ რაღაც ოხლოკრატიის, რაღაც ბრბოს ჭუაზე სიარულის რაღაც ფაზაში გადავედით, ამ აშმორდა ეს რეჟიმი უკვე, რომელიც არაფერზე არ დგას გარდა ივანიშვილის მიმართ მონური მორჩილებისა, არაფერი არ აინტერესებს თავიანთი თანამდებობის და ფულისა, რომელსაც იღებენ ამ რეჟიმისგან, კორუფციისა, რომელშიც არიან, რაღაც პრემიებისა, რომელსაც ივანიშვილი ყვებავს და ამით იმონებს, აი ეს ხალხია ამ ქვეყნის სათავეში, მათ სხვა არაფერი აინტერესებს, შესაბამისად ეს ყველამ უნდა გააცნობიეროს. აი ევროპული საქართველო იქნება თუ ნებისმიერი ოპოზიციური პარტია. აი გადავდოთ გვერდით პოლიტიკური განსხვავებები და შეხედულებები. აი ქართული ოსნების მომხრეები ვინც არიან, მათი შვილების მომავლისთვის არის საფრთხის შემცველი ეს ხელისუფლება. აი ქალბატონი ქეთი დოლიძის შვილიშვილს რომ დაესხნენ თავს, იმიტომ რომ ფერადი მაისური ეცვა. არ გაარჩევს ბრბო. კი, ეს იყო სწორედ მაგალითი, როგორ ყველას თან აღწევს. და ახლა ბოლოს ჯამში ეს თავს დაგანკეთა. ეს შეიძლება, ხო? ანუ ლექსო არის ადამიანი, ოპერატორი იყო სამწუხაროდ, რომელიც სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს სასიკვდილოდ გაიმეტეს. ანუ ნახევარი საათის მანძილზე თავში ურტყამდნენ გამეტებით და ეს ძალადობა იყო ხელისუფლების მიერ
პირდაპირ წახალისო კონტრასტისთვის ალბათ რამნიშნულობა იაცყაროებში პირდაპირ შავი თეთრზე წერია და თქოს კიდეც ოთო აი კონტრასტისთვის ალბათ კარგი მოსაყვანია გულშინდელი მაგალითი როდესაც ძალიან ბევრმა პოლიციამ დაიცვა ქართული ეთნების ოფისი და თუ იქ რაღაც დღის ბოლოს 8 ადამიანი ყავდათ ადგილზე დაკავებული მდიდი პოგრომის დროს 12 კაცი წაიყვანეს მათ შორის ჟურნალისტი ირაკლი აფხაზაძე ხელი ჩვენ გვაქვს ახლა მობილიზდებია როდესაც საკუთარ თავი აქვთ ხო დასაცავი ჩვენ ანუ პოლიციის ასევე ბოლომდე დეგრადაციას ვადევნებთ თვალყურს როცა პოლიცია ემსახურება რეჟიმის ინტერესებს მათ არ აინტერესებთ კანონი რომ პოლიცია მოცხოვიცის რომ კანონი და კონსტიტუცია არსებობს პოლიცია მოცხოვიცის რომ ვიღაცა როცა ჟურნალისტს ან ამშლობა ვინ იქნება ურტყამს და საქართველო დინამიკა შესაძლოა მასაც ჩაარტყას ვინმემ და იმის წინააღმდეგ ვერაფერი ხო და ეს მაშინ ანუ მე არსებობს მოქალაქეობრივი თვით შეგნება ხო არსებობს პროტესტი ხო არსებობს რაღაც ნაბიჯი ჩვენ ამ ქვეყანაში ვცხოვრობთ და ამ ქვეყანაში გვინდა შვილები გავზარდოთ რაღაც მომავალს აქ ქვეყანაში ვხედავთ და როგორ შეიძლება ამას ესე უყუროთ და ჩემი მეძე უნდა იყვნენ ისინი რომ მე ჩემ გასაკეთებელს ვაკეთებ და ჩემ სათქმელს ვამბობ და ჩემ საბრძოლოს ვიბრძვი მაგრამ ყველამ უნდა გადადგას თავის იმით რომ ესე არ არის რომ აი ხეთ კარგ ქვეყანაში გვინდა ცხოვრება თავისუფლება გვინდა რაღაცა კეთილდღეობა გვინდა დასავლეთი გვინდა მაგრამ თავად დაევოდები სანამ ამას სხვა გააკეთებენ რაღაცა სხვები გაგვიკეთებენ ამას არ მოხდება ესე ჩვენ ყველამ უნდა რაღაცა განგაჩი ზარი უნდა შემოკრათ ეხა ეს ყველაზე როცა სიკვდილი ერევა აქ ყველაფერი უფასურდება უკვე რაღაც შეფასებები რაღაც პოლიტიკური პასუხისგებლობა უბრალოდ რაღაც შოკია ხო ეს ყველაფერია ყველამ უნდა გავიაზროთ რომ ნებისმიერი ჩვენთაგან შეიძლება და ყოფილიყო მის ადგილას მას ყველაფერი არ დაუშავებია ამის სხვა კოლეგები რომლებიც იქ სასტიკად სემეს ჩაქოლეს ზოგადად ან როგორ ხოლო შემთხვევითობა გვაშორა და იქ ხო სხვა ადამიანების გარდაცვალებაში ადრესატი ძალადობის დაანონსებული იყო რომ უნდა ყოფილიყო სექსუალური უმცირესობის წარმომადგენლები ხო მაგრამ ეს მარში არ შედგა. იმიტომ რომ სექსუალური უმცირესობებმა გააცნობიერეს რომ უბრალოდ უნდა წასულიყვნენ მაშინ პირდაპირ. ხო, არ შედგა ისიც, იმიტომ რომ ხელისუფლებამ არ მოისურვა მსოფლიოს განხორციელების თავისუფლება. ხელისუფლებამ იცოდა მოძალადეების გეგმა წინასწარ. ყველაფერი ცნობილი იყო. ლიდერები ვინ იყვნენ, ძალადობას პირდაპირ აანონსები იცოდნენ. ნაცვლად იმისა, რომ დაეკავებინათ ისინი და უზრუნველყოთ კონსტიტუციის დაცვა და მოქალაქეების მიერ საკუთარი უფლებების რეალიზება, პირდაპირ მიუშვეს ესენი საძალადოდ. და როცა ესენი მიუშვეს, ძალადობის მსხვერპლი გახდა არა ისინი, ვინც ადრესატები იყვნენ, ოღონდ ეს ადრესატებიც ანუ სრულიად უდანაშაულო ხალხი ყო, ანუ არაფრით, არავის არ აქვს უფლება იძალოს არავიზე. უროდ, ანუ ეხა ისე ყიდიან ამ ამბავს, რომ აი ვიღაცამ რაღაცა მსვლელობა დაანონსა და ამიტომ ცემეს ჟურნალისტებს. ჟურნალისტები რატო ცემეს? ანუ კატასტროფა იყო ეს ცემეს ყველა ვინც ხელში მოხვდათ. არანაირი გარჩევა არ ყოფილა. ამ რაღაცა ჯინი ბოთლიდან გამოშვებული, რომელიც აი ეხ დათარეშობდა თბილისში. ამაზე დგება ბოლო ქართული ოცნება, როგორც ხელისუფლება. ეს ყველამ უნდა გააცნობიეროს სახელმწიფო ტელევიზიებმა, საჯარო მოხელეებმა, ამ ხელისუფლების, რა ვიცი, მომხრეებმა, კოორდინატორებმა თუ რაღაც 200 თუ 300 ლარის ნაცვლად რომ ზადარიან რომ თავიანთი ქვეყანა ჭაობში ჩატოვონ. ყველამ უნდა გააცნობიეროს ეს და ამავე დროს ჩვენ უნდა შევთანხმდეთ როგორი ქვეყანა გვინდა. ჩვენ გვინდა ქვეყანა სადაც იქნება უზრუნველყოფილი მრავალფეროვნება და თავისუფლება. კი ბატონო, და საბაზო იქნება პლურალიზმი, პოლიტიკური მრავალფეროვნება, იქნება რელიგიური მრავალფეროვნება, იქნება ეთნიკური მრავალფეროვნება, ასევე სექსუალური უმცირესობების იცხოვრებენ ისე, როგორც ჩვეულებრივი მოქალაქეები და არაფრით განსხვავებული უმრავლესობისგან. ეს არის ქვეყანა, რომელიც დგას კანონზე და კონსტიტუციაზე და დასავლურ ღირებულებებზე. ამ ქვეყანაზე აქ მომავალი და არავითარი მომავალი აი ამ რაღაც სიბნელეს აი რაღაც ჩაურას უკანაეზო ყოფნა ბელარუსის ვერ გავხდებით ჩვენი რესურსები ეს მოიტანს მხოლოდ სიკვდილს დათესავს მხოლოდ უბედურებას მოიტანს სიღატაკეს და ჩვენ ბოლომდე გავიწირებით იმპერიის კი ბატონო ოთო ერთ-ერთი მოთხოვნა მთელი ეს დღეები აქციების გამავლობაში მედიის სამხალხო აქტივისტების საზოგადოების არის ღარიბაშვილის გადადგომა ქვეყანაში სადაც არაფორმალური მმართველობა დიდი მნიშვნელობა არ აქვს ხოლმე ვინ იქნება ამა თუ იმ თანამდებობაზე მაგრამ არის თუ არა ეს პრინციპული და პოლიტიკურად რას ნიშნავს თუ ამის მოწევა მოხერხდება ქართული ოცნები ჩვენ ქართული ოცნების სხვადასხვა ლიდერშიპი ვნახეთ ხო ივანიშვილის ქვედა ლიდერშიპს გულისხმობ ხო სხვადასხვა იყვნენ იქ რაღაცა რესპუბლიკელები და ალასანიას ფრთა რაღაც პერიოდი ხო სანამ გამოიყენა ივანიშვილმა და მოისროლა იყო პრემიერი კვირიკაშვილი
იყო ბახტაძე, გახარია, ღარიბაშვილი, ანუ ეს სხვადასხვა ყველაფერი არის შედარებითი. ღარიბაშვილი ახლა განასახიერებს აი იმ ხალხს, ვინც ლექსო ლაშქარაშვილი იმსხვერპლა, ვინც გოგოს პატარა გოგოს თავში კეტი ჩაატყა. ყველაზე ბნელი პრემიერი არ მოვერიდე. ყველაზე საძიზღაც, ყველაზე კაპიტალიზებას აკეთებს ყველაზე. აი სადაა ასაულდასავალი პრემიერი, ხო? ანუ ივანიშვილმა ჩვენ ხო გვითხრა, რომ ჩემი საყვარელი გაზეთი ასაულდასავალია, მაგრამ მე რაც წავიდა ასაულდასავალს ყავს თავისი ფავორიტი პოლიტიკოსი, ანუ ამ აი სიბნელის გამასახიერებელ გაზეთს, ხო? ეს არის ღარიბაშვილი. ანუ ღარიბაშვილი არის ყველაზე უარესი, რაც შეიძლება იყოს ამ ოცნებაში. ივანიშვილის ხელდასხმით, რა თქმა უნდა, ივანიშვილი რომ არ იყოს ღარიბაშვილი, არც არავის არ გაახსენდება. უბრალოდ ამ რეჟიმს ამ მომენტში განასახიერებს ეს ფიგურა. ამიტომ არის მნიშვნელოვანი. თან ინდიკატორია რა გზით მიდის რეჟიმი, ის თუნდაც ნიშნავს. თუნდაც ეს იყოს ღარიბაშვილი, ეს იყოს გომელაური. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ეს პასუხისმგებლობა დადგეს. თუ არ და მაშინ ეს გზავნილია სრული გამოწვევაა საზოგადოებაში, რომ აი ესე ვაპირებთ მართვას, აი ესე იქნება, აი ეს პირები დაადგენენ, ვინდა ჩაიეროს რუსთაველზე, ვინდა უნდა გადაიღოს, ვინდა უნდა წაიკითხოს, ვინდა უნდა ჩაიცვას, ასე შემდეგ, დემოვნება როგორ და კონდეს. აი ამ ხალხმა უნდა გადაწყვიტოს. წულუკიანმა, ღარიბაშვილმა, თავრობიდან და კობახიძემ და რაღაც მინიშნებები ანტიქრისტიანული. კი, ანტიქრისტიანული ეძახა კობახიძემ, ასეთი არასამოქალაქო ლექსიკით საუბრობენ. ანტიქრისტიანული არის ძალადობა, ანტიქრისტიანული არის სიძულვილი, ანტიქრისტიანული არის ის, რაც ახლა ხდება ხელისუფლების წახალისები. და აქვე ჩვენ როცა ვლაპარაკობთ პასუხისმგებლობაზე, ვიზე არის პასუხისმგებლობა და ზოგჯერ გაგვირვის ხოლმე ეს ვექტორები. პასუხისმგებლობა არის მარტო ხელისუფლების. ანუ მე როგორც მოქალაქე, მოქალაქე მინდა რომ კანონი აღსამაში უნაწილობა მიიღებული საპარტიო ხელისუფლება არის მაგისტრი. ოღონდ ამ პასუხისმგებლობის გარდა მერე უკვე მოდის ის პირები, ვისაც ხელისუფლება უნდა დააკისოს პასუხისმგებლობა. მათ შორის არის საპატრიარქო, კონკრეტული ეპისკოპოსები, მღვდლები, რომლებიც ქადაგებენ სიძულვილს, რომელიც ჩაფლული არიან კორუფციაში, მოხოჭლობაში და ყველა იმ სისაძაგლეში, რამაც აქამდე მოგვიყვანა. დიდი მადლობა ოთოს ოთო კახიძეს უსმენდით ევროპული საქართველოდან.